სამივნის სამცხე ჯავახეთ საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი სტუმრობდა. ნათელაშვილი ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. წინა საარჩევნო პროგრამა გაათნო და მათი პრობლემები მოისმინა. ქალაქებსა და სოფლებში აშენდება მუნიციპალური სახლები, უფასო მუნიციპალური საავადმყოფოები, სკოლებსა და საბავშვო ბაღებში სწავლა უფასო იქნება, განაცხადა შალვა ნათელაშვილმა მოსახლეობასთან შეხვედრისას. ქართული სახელმწიფოებრიობა დაიწყო აქედან, ბაგრატიონები არიან აქედან, ქართულ დამწერლობა წამოიშვა აქედან, რუსთაველი არის აქედან, ჩემი სეხნია შალვა ხაციხელი არის აქედან და გამარჯვების ვარსკვლავიც უნდა ამოკიაფდეს 15-ში აქედან და მე მიხარია რომ აქ ვნახე ღირსეული საჯიშე ქართველები, რომლებიც მზად არიან შალვა ხაციხელივით თავი გასცენ სამშობლოსათვის ნებისმიერ დროს. 15 ივნის ჩვენ უნდა ცხრაბალიანი მიწისძვრა მოუწყოთ ივანიშვილის რეჟიმს, რათა ის მიხვდეს, რომ ქართველ ხალხს ამ ტყუილებზე, რასაც იგი დაგვპირდა და გადაგვაგდო, აქვს ძალიან მკაცრი რეაქცია და არც ერთ ცრუპენტელას აღარ მისცემს მომავალი საშუალებას, რომ ხალხი გამოიყენოს მიზნის მიღწევის იარაღად. შალვა ნათელაშვილმა ქართული ოცნების დაპირებაზეც ისაუბრა და მოსახლეობას დაღპირდა, რომ ლეიბორისტული პარტიის გამარჯვების შემთხვევაში მართველ ხელისუფლებას მთლიანად შეცვლის. ავტოსადგურში შეკრებილი მოსახლეობა ამბობს, რომ წინა საარჩევნო დაპირება კარგია, თუმცა მთავარია გამარჯვების შემთხვევაში როგორ შეასრულებენ. მე ყველა კარგად ვლაპარაკობს, ვიცი ყველა ხალხზე ფიქრობს, მაგრამ მე არ ვხედავ რომ ხალხისთვის რამე კეთდებოდეს. უბრალოდ ავიღოთ, მთელი ცხოვრება კაცი მუშაობს, ან შახტაში, ან რაღაცა და პენსია რამდენი აქვს მაგათ? 170 ლარი, ხო? ის კაცი, რომელიც არ მუშაობდა, დადიოდა დროს ატარებდა, სემიჩკას ჭამდა და დივანზე იწვა და ტელევიზორს უყურებდა, იმაგასაც ამდენი პენსია აქვს? სად არის სიმართლე?